ერთი საინტერესო ამბავი გვაქვს კიდევ ჩვენ ტელემაყურებლებისთვის. კამპანია იმოგზაურე ვისოლთან ერთად უკვე რამდენიმე წელია წარმატებით ხორციელდება. ამჯერად ვისოლმა მორიგი ტური დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან ერთად გამართა, ტურში მონაწილეობა მედია-საშუალებების წარმომადგენლებმა, ბლოგერებმა და ინფლუენსერებმა მიიღეს. ვისოლის მიერ ორგანიზებული მოგზაურობის ფარგლებში ვიზიტორებმა ამჯერად პრომეთეს, მღვიმე და კოლხეთის დაცული ტერიტორიები მოინახულეს. უფრო მეტი ვნახოთ გვანცან ოზადის სიუჟეტში. პრომეთეს მღვიმეში მილიონობით წლის განმავლობაში გაჩენილი სტალაქტიტები და სტალაგმიტები მსოფლიოს მრავალფეროვანი, მრავალსაუკუნოვანი ბუნებრივი სიმდიდრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განძია. 1420 მეტრიანი ბილიკის ყოველნაბიჯზე ტურისტს უნიკალური ნაღვენთი ფორმების ხილვა და მისტიურ სამყაროში მოგზაურობა შეუძლია. საქართველოს დაცული ტერიტორიების ეს უნიკალური ადგილი დიდი პოპულარობით სარგებლობს როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ვიზიტორებში. პრომეთეს მღვიმეს პროექტის იმოგზაურე ვისოლთან ერთად ფარგლებში ამჯერად სხვადასხვა მედია-საშუალებების წარმომადგენლები ესტუმრნენ. დაცული ტერიტორიების სააგენტო და ვისოლმა მედიის წარმომადგენლებს დაათვალიერებინეს საქართველოში უმნიშვნელოვანესი და უნიკალური ტერიტორია. ეს არის პრომეთეს მღვიმე, რომელიც არის ალბათ მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვანი და რაც თავარეს საქართველოს ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი და ჩემპიონი ტერიტორია, რომელსაც დაახლოებით 200,000-ზე მეტი ვიზიტორი სტუმრობს ყოველწლიურად. მედია-ტურის მოგზაურობა კოლხეთის ეროვნულ პარკში გაგრძელდა. სტუმრებისთვის განსაკუთრებით საინტერესო ფიჩორისა და პალიასტომის ტბაზე პანტომითა და კატერებით გასეირნება აღმოჩნდა. კოლხეთის დაცული ტერიტორიის მთავარ ხეობაში მოხვედრა პალიასტომის გავლითაა შესაძლებელი. აქედან იწყება 3 საათიანი სანაოსნო მარშრუტი მდინარე ფიჩორის ხეობისკენ. კლიმატითა და ბიომრავალფეროვნებით გამორჩეული ეს ადგილები უნიკალურია არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელს მსოფლიოში. ძალიან კარგი ტური იყო, ნამდვილად ძალიან ინფორმაციული და საჭირო. ზოგადად ჩვენ თვითონ უნდა ვიცოდეთ ყველაფერი ჩვენი დაცული ტერიტორიების შესახებ. ტურმა შემატა ის, რომ ნახე ის ტერიტორიები, რომელიც არ მქონდა აქამდე ნანახი, ის უნიკალური ტერიტორიები, რომელიც თურმე არსებობს საქართველოში. კოლხეთის დაცულ ტერიტორიაზე აკრძალულია ყველანაირი ნადირობა. აქ მობინადრე ფრინველებისა და მცენარეების დიდი ნაწილი წითელ წიგნშია შესული. მდინარე ფიჩორის ხეობა კი მსოფლიო ნუსხაში წყლის მობინადრეებისა და წყალმცენარეებისათვის უნიკალური საცხოვრებელი პირობების გამო შევიდა. ხეობის ერთ-ერთი მთავარი სანახაობა მწვანე საფარის ბუნებრივი გვირაბებია. ზამთრის პერიოდში ჩვენს ჭაობებს თავს აფარებს დაახლოებით 200-300 სახეობის ფრინველი. დღეს მაგალითად დავაფიქსირეთ ქორწყვიტების 2000 ინდივიდი და ამის გამო ყოველწლიურად მატულობს ბერდვოჩერების, ანუ ფრინველთა თვალთვალის მოყვარულთა რაოდენობა. ფანტასტიკური ადგილები ვნახეთ. ამ ტურმა შეცვალა თითქმის ყველაფერი. მე ვფიქრობ, სხვა ადამიანი ჩავალ თბილისში. ნანახმა გადააჭარბა ყველაფერს, ეს ყველა უნდა ნახოს. საინფორმაციო კამპანიის იმოგზაურე ვისოლთან ერთად ფარგლებში უკვე მომზადდა 16 ვიდეობლოგი. ვიდეოები საქართველოს უნიკალურ ბიომრავალფეროვნებით გამორჩეულ დაცულ ტერიტორიებს გვაცნობს. მაყურებლებს ვიდეობლოგების, რომელიც განთავსებულია სოციალური მედიის საშუალებით, ჩვენს და ვისოლ ჯგუფის შვილობილი კომპანიების სოციალურ გვერდებზე, ვუყვებით მაყურებელს, მსმენელს დაცული ტერიტორიების შესახებ ინფორმაციას, რითაც საქართველო რეალურად ძალიან მდიდარია. ვისოლს 2 თვის განმავლობაში დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან ერთად დაგეგმილი აქვს სოციალური მედია გათამაშებაც. გამარჯვებულებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ იმოგზაურონ ვისოლის უმაღლესი ხარისხის ეკოსაწვავით, თან მოინახულონ ესე ვთქვათ ძალიან მდიდარი ბუნებრივი რესურსები დაცული ტერიტორიებისა, რომელიც გვაქვს. საინფორმაციო კამპანიის იმოგზაურე ვისოლთან ერთად ფარგლებში გადაღებული ვიდეობლოგები სოციალურ ქსელებში დიდი პოპულარობით და გამოხმაურებით სარგებლობს. სწორედ ამიტომ ვისოლთან ერთად მომხმარებელს კიდევ არაერთი საინტერესო მოგზაურობა ელის.